ნათელი და ცხადია ქართულმა უცნებამ და მისმა ეგრეთ წოდებულმა ლიდერებმა ნახეს, რომ 43%-ის კი არა, 40%-ის აღების შესაძლებლობაც კი არა აქვს. ფაქტობრივად ყველა კვლევა აჩვენებს, რომ 32%-ზე მეტი მხარდაჭერა არც ერთ რეალობაში მათ არ ექნება. შესაბამისად, ამ გადაწყვეტილებით საზოგადოება მარტივი რამე უნდა იცოდეს, მათ დაანონსეს რეპრესიები და გულისხმობ რას. თუ 43%-ის შემთხვევაში ადამიანებს ვერ შეაშინებდნენ და ეს ადამიანები იფიქრებდნენ, რომ თუ 43%-ს ვერ იღებს ქართული ოცნება, მაშინ რიგ არის არჩევნებია და ანუ ეს იმდენად მნიშვნელოვანი არჩევნებია, რომ პირობითად ვამბობ, რომ ზეწოლის ქვეშ არ მოექცეოდა ადამიანი. ახლა გაგზავნეს გზავნილი, რომ ვისაც დაგაშინებთ, ვისაც ვალდებულებას აგაღებინებთ, ვისაც ფულს გადაგიხდით და მოგთამავთ, ვერცეთი ვერ მოიტყუებით და თუ მოიტყუებით, ჩვენ კიდე ვიქნებით ხელისუფლებაში და მოგხვდით პასუხი. გეტყვით ახლა ადეკვატური პასუხი. რა შეიძლება, ხო, ნუ ასევე მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოება მიცოდეს. ეს არის პირდაპირ ანტიდასავლური ნაბიჯი. პირდაპირ ჩვენ დღეს კიდევ ერთხელ გამოგვიცხადეს, რომ ცხოვრობთ მოსკოვის, რუსეთის გუბერნიაში. აი სიტყვა კიდევ ერთხელ ახსენეთ. კი, კიდევ ერთხელ ჯერ ვაფასებთ ხოლმე ასე ქართულ ოცნების პოლიტიკას. ახლა რაღაც დიდი ნახეთ, ხო, პოლიტიკის კიდე უფრო მუდმივად ვახსენებენ, რომ რუსეთის მიმართულებით, რუსეთის გუბერნიაში ვართ. შარლ მიშელს ფაქტობრივად დაუხიეს ეს დოკუმენტი და უთხრეს ახლა საერთაშორისო ორგანიზაციების ხოთ შორის ხელმოწერა. ახლა რა შეიძლება მე ჩემი კოლეგების განცხადებებსაც უსმინე და გულდასაწყვეტია, ხო, იქ ხელშეკრულებაში არც არ ეწერა, რომ თუ ნაციონალური მოძრაობა არ მოაწერდა ამნისტიაზე ხელს. ამას ხო, თუნდაც ოცნების ხვიდან ამიშველობა აქვს, ახლა იყოს სხვადასხვა ეთერებში სხვა კონკრეტული ადამიანების განცხადება, ეს უბრალოდ გულდასაწყვეტია, როცა ასე იქცევა კონკრეტული ჩემი კოლეგა, ახლა არ მინდა სახელი გარი თქვა. იქ არც არ ეწერა, რომ ნაციონალური მოძრაობა თუ არ მოაწერდა ამნისტიაზე ხელს, მაშინ არ შეასრულებდა ოცნებას. ესე დათქმა შარლ მიშელის დოკუმენტში არ ყოფილა, ხო? მათ აიღეს ვალდებულება, მათ შორის იმ ადამიანებს, ვინც შარლ მიშელის დოკუმენტს ხელი მოაწერეს და ჩვენ თავიდანვე სკეპტიკურად უყურებთ ამ დოკუმენტს და ვამბობთ, რომ ამნისტიასთან დაკავშირებით პრობლემები ეგ არ გვინდა, ამ მიმართულებით ხელის მოწერა რამდენად შემსრულებელი იყო ქართული ოცნება. თუმცა სხვა ყველაფერი, იმიტომ რომ ჩვენს ქვეყანაში ნორმალური, იმიტომ რომ არჩევნების გზით შევცვალოთ, იმიტომ რომ ჩვენ კიდევ ბევრ რამე დავთმეთ, ჩვენი ქვეყნის, ჩვენი სახელმწიფოს საკეთილდღეოდ, ხო? ამასობაში ხედავთ, რომ ოცნებამ არათუ არჩევნების 43%, სანამ აქამდე მივიდოდით მოსამართლეებთან დაკავშირებით დაარღვიეს, მეტიც ამერიკის ელჩის განცხადებაზე. არა, არა, ელოდით რომ რა თქმა უნდა, ეხა მოდი 43%-იანი შნულზეც. არა, ყველაფერი მე ზოგადად შეხებაზე ვარ, ეხა ყველა მხრივ. რა თქმა უნდა, ეხა უკაცრავად ამნისტიიდან დავიწყოთ, ხო, იქ კონკრეტულ ჩანაწერს აჩენდნენ, იმიტომ რომ ნიკა მელიასთვის, რომ თუ არ დათანხმდაო, არ შევიწყალოთ, დაახლოებით ესეთ ჩანაწერს აჩენდნენ ამნისტიის პროექტში. ხო, ასე იყო. შემდეგ ნახეთ მოსამართლეების დანიშნვაზე, სადაც არაფერი არ გაითვალისწინეს და მეტიც ამერიკის საელჩომ მარკერით გაუხაზა ქართულ ოცნებას, რომ ამოიკითხეთ, რა ვალდებულება გაქვთ და შემდეგ ნახეთ ამერიკის ელჩზე პირდაპირ მიმართულებით იერიში ქართული ოცნების ხვიდან, სადაც თქვენსო თურმე, არ ვიცი, კონკრეტული შეურაცხყოფები მიაყენეს ამერიკის ელჩს, ხო? და ამის შემდეგ ნახეთ ეს განცხადება. ეს არის ყველაფერი იმის დადასტურება, რომ ქართული ოცნება თავისი შინაარსი, თავისი როგორც პოლიტიკური პარტია დაცლილია ყველაფრისგან. მათ არ აქვთ არანაირი მხარდაჭერა, ილუზიაც კი არ აქვთ და დღეს დადასტურდა, რომ მათ თავად ეშინიათ, რომ 43%-ს კი არა, ნიშნულსაც კი ვერ მიუახლოვდებიან და დაანონსეს რეპრესია. რა უნდა იყო პოლიტიკური კლასის მხრიდან პასუხი? აი ამ ორი თემა განიხინება, ნება ხო, ერთი პარლამენტში ყოფნა, არ მოდის საკითხზე გაიხსნა დისკუსია და მოდი ამით დავიწყოთ და შემდეგ ბოიკოტი. კი, მოდი პირდაპირ ვთქვა, ნება ბოიკოტი იქნება, პარლამენტიდან გამოსვლა იქნება, არჩევნების დაკავშირებით, არჩევნებთან დაკავშირებით ბოიკოტირებასთან დაკავშირებითაც კი, რა თქმა უნდა, ყველაფერი განიხილება. ჩვენ ახლა აი რამდენიმე 1 საათის წინ იყო, ხო, ეს განცხადება, ფაქტობრივად გზაში ვიყავით თქვენთან, რომ მოვიდიოდი ეს განცხადება, რომ მოვისმინე. ამიტომ ჩვენ პოლიტიკურ პარტიაში ხო ოპოზიციონერ კოლეგებთანაც, რა თქმა უნდა, გვექნება კონსულტაციები, რომ იქნება მივიღოთ ისეთი კონკრეტული გადაწყვეტილებები, რომელიც მნიშვნელოვანი იქნება ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვისაც და მოქალაქეებისთვისაც. მოდი ისიც ვთქვათ, რა, მე მინდა ჩვენს საზოგადოებას ვთქვა, რომ რიგ არეში არჩევნები საქართველოში იქნება. ეს უნდა კობახიძეს, არ უნდა, უნდა ბიძინა ივანიშვილს, თუ არ უნდა, ამის გაკეთება მოუწევთ. ამ განცხადებით გააკეთეს მარტივი რამე. რეპრესიები, რომელიც იქნება რეგიონებში, დედაქალაქში, საჯარო მოსამსახურეებზე, გაამყარეს და გაამაგრეს და უთხრეს, რომ არის, ანუ დაშინების ერთ-ერთი ბერკეტი აიღეს, ახლა როცა 43%-ია ბარიერი, ხო? იქ ადამიანები ფიქრობენ, რომ იცი რა, ახლა მე კი ამას შეიძლება დავპირდე, მაგრამ მოდი სხვა რამეს მოვხაზავ, მე რაც მინდა, მიუხედავთ იმისა, რომ მაშინებენ, მიუხედავთ იმისა, რომ ზეწოლა. ახლა ეს ბერკეტი აიღო ოცნებამ და უთხრა, რომ ვერაფერსაც ვერ მომატყუებ და თუ მომატყუებ, ანუ შიშის მომენტი, რომ თუ მომატყუებ, მე კიდე მთავრობაში დავრჩები, სულ 20% ავიღო და ნახეთ რა ზგიზამთ ის ორი წელი. დაახლოებით ეს გვი
გვითხრა კობახიძემ ახლა და უთხრა მოსახლეობასაც რეგიონებში ასე ვთქვათ მის კოორდინატორებს და იმას რომ გაუხსნა ხელფეხი რომ ეხა მიბრძანდებით ყველა ოჯახში შეაშინებ და ეთქვით 53 კი არა სულ 30 ავიღოთ თავრობაში ჩვენ ვიქნებით და ამიტომ ახლა რასაც გეტყვით იმას გააკეთებ ეს არის თავარი 53 ნიშნულის მოიყვანეს და საინტერესო იყო როგორ გაიგეთ ეს კრიტერიუმები საკუთარ კეთილნებას და უკავშირეს შესაძლოა ახალი არჩევნები ახლა მაგას გეუბნებით იქნება მე მინდა დავაწყნა რომ საზოგადოება ერთად მეგობრებო ძალიან მნიშვნელოვანი არჩევნებია ძალიან მნიშვნელოვანი იქნება მათ შორის აქტიურობა ეხლა თუ საერთო ჯამში გადაწყდება არჩევნების ბოიკოტირება კიდევ ეს მსჯელობის საგანია თუმცა ყველამ კარგად უნდა ვიცოდეთ რომ თითოეული მოქალაქე როგორ ჯობია უცხოელად გეტყვით ეხლა მე ამათი არ ჩატარებული არჩევნები ვჯერა არც პარლამენტზე არ ვჯერა რაც არ ნიშნავს იმას რომ საერთოდ ბძოლის ველიდან გავიქცეთ ხო ეხლა ჩემთვის პირობითად მისაღებია ქუჩის პროტესტიც ყველა მიმართულება მისაღებია რომელიც ძალაუფლებას გამოსტაცებს ხელისუფლებას რომელსაც ეს ყველაფერი მიტაცებული აქვს მაგრამ ეს არის საერთო სტრატეგიის და შეთანხმების ამბავი და არა ინდივიდუალურად გადასაწყვეტი გულწრფელად გეუბნებით მაგრამ კიდევ ამბობ კობახიძის ეს განცხადება მიანიშნებდა აბსოლუტურად იმაზე რომ მათ არ აქვთ იმედი 53%-ს აიღებენ ცხადია და პლუს ამას ამ ქვეყანაში რიგა კიდევ უფრო დაბალი ლეგიტიმაცია ექნათ ანუ გეტყვით რიგაში სად გადაისროლეთ პოლიტიკურ პროცესს რიგაში არჩევნები იქნება ოღონდ აი ამ გამოცხადებული ზეწოლებით და იმით რომ ასე ვთქვათ გამყარონ პოზიციები რომ აქ ხმას თუ არ მოგცემ ჩვენ კიდე ხელისუფლებაში ვიქნები და ამიტომ ეხა რასაც გაძალებ და თუ ფული მოგეცი და ან არ მოგეცი ან გაშინებ ამ პატიმრით ან სამსახური არ არის მიმული ეს ყველაფერი ერთი არა ის გამორიცხულია ესე გააგზელოს რა თქმა უნდა ცხადია და ხო ხედავ დაშვებასაც ისინი თავადაც აკეთებენ რომ ის რომ ანუ მათ რა უნდა იცით რომ ამ ზეწოლით მუქარით იქნება რამე პროცენტი აიღონ რამე პროცენტს მიუახლოვდნენ რომ შემდეგ უკვე რიგაში არჩევნებში შედარებით წელგამართული მივიდნენ პირდაპირ გეუბნებით 53%-ის პირობებში ისინი ვერ აიღებენ 30%-საც კი და ფიქრობენ რომ თუ 30% ექნება და ამდოს რიგაში არჩევნები ოცნება დაიშლება ამიტომ ეხა დაიტოვე ზეწოლის მექანიზმები ხალხის დაშინების მექანიზმი რომ ჩვენ ისევ ხელისუფლებაში ვიქნებით სულ 30% ავიღოთ და ამიტომ ცდილობენ რომ იქნებ უფრო მაღალ ნიშნულზე ავიდნენ და აი იქიდან დაიწყონ ბრძოლა მაგრამ როგორ ინტერპრეტირდება ეს სისუსტის დემონსტრება არის სისუსტის დემონსტრებაც არის ანტიდასავლური ასე ვთქვათ მოქმედების დემონსტრებაც არის რუსეთის გუბერნიაში რომ ცხოვრობთ ამის დადასტურებაც არის და ფაქტია რომ ჩვენმა მოქალაქეებმა ყველა თითოეულმა მოქალაქემ არა მარტო ოპოზიციამ და ერთიც უნდა იცოდეს საზოგადოებამ რომ ოპოზიციას რამე ჯოხი არ უჭირავს რომელსაც რაღაცა ჯოხი რომელსაც დავკრავთ და პირობითად სამართლიანი არჩევნები იქნება ან კობახიძეს გაუნათდება თავი პირობითად ან ბიძინა ივანიშვილი აღარ იქნება ბოროტი ეგეთი ჯოხი ჩვენ არ აგვაქვს ჩვენი მთავარი იარაღი არის ხალხი ამომრჩეველი და მოქალაქე ამიტომ ჩვენი მოქალაქეების პასუხისმგებლობა ძალიან დიდია და მნიშვნელოვანია რომ ამ ადამიანებმა გაითვალისწინონ საკუთარი როლი ჩვენი ქვეყნის განვითარებაში თითოეული ადამიანი ჩვენ თავად ვართ პასუხისმგებელი ჩვენი ქვეყნის განვითარებას და მათ შორის თაობებთან ვართ შემდეგ უკვე შვილებთან და შვილიშვილებთან და მომავალთაობასთან პასუხისმგებელი მე დარწმუნებული ვარ რომ სტრატეგიაც გვექნება სწორი და ფაქტია რომ სტრატეგია რომელიც ავირჩიეთ ამ შემთხვევაში მერობის კანდიდატთან დაკავშირებითაც გამართლა და ორ დღეში სამ დღეში გამოვარდნენ და თქვენს რომ 53%-ის ამღები ჩვენ არ ვართ ეხლა ამ პირობებში არსა და აღარ გვაინტერესებს შალმიშელის დოკუმენტი ეს დიახ სტრატეგიის სწორი ნაბიჯების შემადგენელი ნაწილია ის რომ ოპოზიცია ვთილობთ ყველა ერთმანეთს დაველაპარაკოთ და ერთმანეთის ეზოებში ასე ვთქვათ კენჭი არ ვისროლოთ ამ სტრატეგიამ შედეგი უკვე გამოიღო დარწმუნებული ვარ შედეგი იქნება ის რომ ამ ქვეყანაში რიგაში არჩევნები ჩატარდება მადლობა თქვენ მადლობა სტუმრობისთვის ჩვენ